საღამოშვიდობისა. კვირა 9 საათზე თქვენ პოსტფაქტუმს უყურებთ, რომელსაც ჩვენს გუნდთან ერთად მე მიშა სესიაშვილი წარმოგვიდგენთ. მაშასე საფეხბურთო ნებათა ხელვა კულმინაციას აღწევს. ზუსტად 2 საათში დაიწყება საქართველოსა და ესპანეთის საფეხბურთო ნაკრებების შეხვედრა. მანამდე კი დარჩენილ წამებს მთელი ქვეყანა ერთად იწყებს. მთელი საქართველო ეს დღეები ფეხბურთით ცხოვრობს. ჩვენმა ნაკრებმა ისტორია უკვე დაწერა და ეს უნდა ვთქვათ და ხაზი გაუსვათ. სადებიუტო ჩემპიონატზე საქართველო მერვედ ფინალში ასპარეზობს. და ბევრის მიერ უპირობო აუტსაიდერად მიჩნეული ჩვენი გუნდი დღეს ტურნირის თავად აღმოჩენად სახელდება. და ესეც უნდა ვთქვათ, რომ მხოლოდ დასაწყისია. კიდევ უფრო დიდი თავგადასავლისა, კიდევ უფრო დიდი წარმატებისა და იღბლიანი გზისა. ევროპის ჩემპიონატის განახლებულმა ფორმატმა საქართველოს სახით ნამდვილი ჯინი გამოუშვა ტაქტიკური სქემებით და პოზიციური თამაშით ჩაბეტონებული საფეხბურთო პანდორას ყუთიდან და ამ თემაზე ჩვენ დღევანდელი გადაცემის განმავლობაში არაერთხელ ვისაუბრებთ. თუმცა გამოშვება კი უნდა დავიწყოთ კოლმიდან, ქალაქიდან, სადაც საქართველოსა და ესპანეთის ნაკრებების შეხვედრა უნდა გაიმართოს. მატჩი თბილისის დროით 23 საათზე იწყება, თუმცა დღევანდელ თამაშზე ჩვენი ნაკრების ფეხბურთელები ნამდვილად არ იგრძნობენ თავს სტუმრად. ბაცი ტრიბუნიდან ათასობით ქართველი შემადგენელი გაამხნევებს და გაახსენებს, რომ ამ ზაფრის ბოლო ნამდვილად კეთილია. ის ხარემა თქვენს მიხედვით. დავით ერაძე, კიოლიდან შემოგვიერთდება ახლა პოსტფაქტუმის ეთერში. დავით, საღამოშვიდობისა. რა ხდება საქართველოს ნაკრების ფანზონაში? ვიცი რომ სვლელობა ეწყობა ახლა კიოლის ქუჩებში და რა განწყობით მიდის დღევანდელ მატჩზე ჩვენი გუნდის მე-12 მოთამაშე. მიხეილ, პირდაპირ ვიტყრო, მქონდა ცოტა შიში, რომ უკვე მე-12 ფინალის ეტაპზე ჩვენი გულშემატკივარი შეძლებდა თუ არა ისევ ესეთ მობილიზებას, ისევ ამ რაოდენობით შეკრებას. თუმცა ყველაფერი აი დღეს ყველა კითხვა მოიხსნა. დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ იგივე რაოდენობა ქართველი გულშემატკივრისა შეიკრიბა აქ კელში, სადაც მორიგი მსვლელობა მოეწყო, მსვლელობა დაახლოებით კილომეტრ ნახევრიან დისტანციაზე და ქართველი გულშემატკივარი მინიმუმ დარწმუნებული ვარ, რომ 15 შესაძლოა 20000-ამდეც იყოს დღეს, ვინაიდან კელში დღეს შეიმჩნეოდა აბსოლუტურად ქართული ფერები, შეიმჩნეოდა ქართული განწყობა და რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი და საციხარულოა, რიგითი გერმანელები ფანჯრებიდან, აიუნებიდან გვესალმებიან და წარმატებას გვისურვებენ. საქართველოს მართლა წარუშლელი კვალი დატოვა ამ ევროპის ჩემპიონატზე. აი ეს ცვლილებაც არის ერთ-ერთი აი ამ ევროპის ჩემპიონატის უკვე სიმბოლოთ იქცა და მართლა ძალიან მიხარია, რომ ქართული სპორტის კომაგებმა უკვე მერამდენეთ მოახერხეს ევროპის მართლაც გაკვირვება, აი თავისი ერთიანობით, თავისი შეძახილებით, თავისი მართლაც ორგანიზებული მსვლელობით ეს ყველაფერი უკვე ამ ევროპის ჩემპიონატის სავიზიტო ბარათად იქცა. განწყობას არ შეეხება მიხეილ, მე მინდა რომ შე თვითონ მოისმინო გულშემატკივრების ემოცია, რა ემოციით მოდის დღეს ქართველი კომაგი აქ კელნის თავარ მოედანზე, რომელიც 52000 კომაგს იტევს. სიტყვებით ვერ აღწერ რაც ხდება ახლა აქ და დარწმუნებული ვარ საქართველოსში რა ხდება და პირველ რიგში მადლობა ბიჭებს, მადლობა სოფლიოში ყველაზე მაგარი გულშემატკივრები ყავს ჩვენ ქართველებს, აი მადლობა ღმერთს და დარწმუნებული ვარ დღეს ფრე დამთავრდება და მამარდაშვილი თავის სიტყვას იტყვის და აუცილებლად გავალთ შემდეგ ეტაპზე სანაკარტამდე. აბა რა, მერსედეს არენაზე შევხვდებით ერთმანეთს ყველანი. საქართველოს გაუმარჯოთ. ჩვენ ვართ საქართველო და ძალიან წამს იმის, რომ კიდევ ერთ ისტორიას გადავწერთ. ამდენი ისტორიული ამბის შემდეგ, რა და რა, დარწმუნებული ვარ, რომ ღირსეულად გამოვალთ ესპანეთის ამ ძლავნ ნაკრებთან და ჩვენ ზოგადად ძლავნ ნაკრებებთან უფრო გამოგდის მაგარი თამაში. ძალიან კარგად მოუგოთ ესპანიას და ყველაფერს კარგად შევძლებთ. ძალიან მაგარი გუნდი გვაქვს. და თუ მაინც ავაკეთ ძალიან კარგად ვითამაშებთ. ყველაზე დიდი საჩუქარი იქნება დღეს გამარჯვება? კი. ვინ არის შენი საყვარელი ფეხბურთელი? ვარა. გილოცავ დაბადების დღეს. მადლობა. ამას დიდი საჩუქარი რა შეიძლება იყოს ნაკრების გამარჯვება და აგვირგვინებდა ამ ყველაფერს. ჩამოვიდით პორტუგალიაზე, მაგრამ ვიცოდით რომ გავიდოდით, გადავსვალეთ ბილეთები დაურჩით და
მადლობა ბიჭებს და წარმატებებს უსურვებთ. ჩვენ ვამაყობთ, რომ აი ჩვენ ვართ იმ ქვეყნიდან, ყველაზე დიდი ქვეყნიდან, აი რავი, ყველაზე მაგარი ქვეყნიდან. აი იგრძნობა გერმანელებისგანაც ყველა. კი, გერმანელებისგანაც დამოკიდებულება ძალიან დიდი იგრძნობა ჩვენს მიმართ, რომ აი გვაფასებენ ქართულად, ლაპა დღეს ქართულად, მაგალითად გერმანელმა გამარჯობაო, გენაცვალეო მითხრა და რავი, ძალიან დიდი სიხარულია. დღეს მოვიგებთ, რა თქმა უნდა, 3-0. იმედია კერპების და ავტორიტეტების მსხვრევას ამ სიტყვის კარგი გაგებით საქართველოს ნაკრები დღესაც გააგრძელებს. ახლა კი ისევ კიონს უნდა დაუბრუნდეთ, იმიტომ რომ დავით ერაძე და გულშემატკივართა მსვლელობა უკვე მივიდა, როგორც ხედავ, სტადიონთან, სადაც დღევანდელი საფეხბურთო საღამოს კულმინაცია შედგება დაახლოებით 10:00-ში. დავით, პირდაპირ ეთერში ხარ, რა ხდება, რა განწყობა ჩვენს გულშემატკივარში? საქართველოს გაუმარჯოს! დავით ჩუგესკის შემი. დაიწავდა შევარდოთ. როგორც ჩანს, დიახ, ჩვენ უკვე კიონის სტადიონთან ვართ და მოვიდა აქ ქართული გულშემატკივარია, მართლაც გულსუხარია, რომ გაცილებით ჭარბობს ქართული ფერები, წითელი ფერები, ჩვენი დროშის ფერები და ძალიან მრავლად არის ქართული ხომაკი, რომლებიც დღეს მხოლოდ გამარჯვების ბოლოდიში არის. გურამ კაშია, გურამ კაშია! კარისაცვას აზრი არ აქვს, კარისაცვას აზრი არ აქვს. მოვიგე. აბარა! დიდი მადლობა გოგოებო, აი ესეთი ემოცია. ბალა! კეთილია შენთან, შენთან დავარ. ნურავის ნულეშირე. დიდი მადლობა, აი ესეთი ატმოსფერო აქ, როგორ შეიძლება დღეს ფეხბურთელებიც არ გამოვიდნენ, აი აქ შეკრებილი თითოეული ქართველისთვის, რომლებიც საფრანგეთიდანაც არიან, აი მე ვნახე ჩამოსულები, რატო ჩამოხვედი და რამდენად ამაყები ხართ დღეს? მე ის კონში ვარ დაბადებული და გასტილი და მაგდენი ქართველები ერთიანად არასოდეს არ მნახია და მაგათ ვიხარია, მიდი საქართველო დღეს მოიგებს და ნაკრები დიდი მადლობა სულ ყველაფრისთვის მოიგებ დღეს. ძალიან დიდი მადლობა ამ ემოციებს. მეც მადლობა. შეუძლებელი აი ამ ყველაფერს რაც აქ ხდება, რაღაც ადამიანური ემოციის გარეშე უყურო. მიშა, ნამდვილად დამეთანხმები, რომ დღეს აქ მთელი საქართველოს შეიკრიბა, მთელი საქართველოს ემოცია, ვიც აქ არის, იმათ გამოყვა და მართლა წარმოუდგენელი. აი კიდევ ერთი შერას გვეთყვი. ამდენი გახარებული სახე არასდროს არ მინახია. შენ საქაური ხარ? არა, მე საფრანგეთში დავაზრდე. მართლა? გულშემატკივრო დღეს საქართველოს? კი, უნდა მოვიდეს. საიდან ჩამოხვედი? შალონიდან. შალონიდან. დიდი მადლობა და წარმატებები. როგორც ხედავთ, მე ვიცი რომ ჩვენი გულშემატკივარი ჩამოსულია დიდი ბრიტანეთიდან, ბელგიიდან, საფრანგეთიდან, ყველა ახლო მდებარე ევროპული ქვეყნებიდან ჩამოსულია ქართველი ემიგრანტები, რომ დღეს ხარი დაუჭირონ ჩვენს ნაკრებს და ალბათ მე ვთხოვ ჩვენს კომენტატორს კიდევ ერთხელ განახოთ ეს საოცარი სანახაობა, როდესაც კელნის სტადიონის მიმდებარედ ფაქტობრივად თლიანად თეთრ წითლად არის მიმოფენილი ქართველი გულშემატკივარი. დღეს მართლა შეგვიძლია ვთქვათ, რომ კიდევ ერთხელ ვიქნებით უფრო მრავალრიცხოვანი, უფრო მრავალხმიანი და ჩვენ გავაგონებთ ჩვენს ხმას, ჩვენს ბიჭებს და დარწმუნებული ვარ, რომ 90 წუთიანი უშეღავათ ორთა ბრძოლა გველოდება, თუმცა ჩვენ მზად ვართ დამატებითი დროისთვისაც. მზად ვართ ყველაფრისთვის და რაც თავარია, მზად ვართ საბრძოლველად დღეს საქართველოს მხოლოდ მოსაგებად გადის მოედანზე. მადლობა დავით, დავით ერაძე კონიდან გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში, სადაც უკვე ძალიან მალე დაიწყება შეხვედრა დაახლოებით 10:00-ში. გულშემატკივარი კი დარჩენილ წუთებს და წამებს საქართველოსიც ითვლის, ცხადია, მთელი ქვეყანა ამ საღამოს ფეხბურთით იცხოვრებს და მოუთმენლად ელოდება დაუჯერებელი ზღაპრის ახალ თავს. ცხადია, პიკზეა ემოციები და იმისი განცდა, რომ ძალიან ბევრი ათწლეულის შემდეგ, თაობების შემდეგ ქვეყანას ისევ აქვს საშუალება ეზიაროს რაღაც განსაკუთრებულს. გაერთიანდეს ამ წარმოუდგენელი სიხარულის გარშემო, იამაყოს თავისი ქვეყნით და ნაკრებით და უბრალოდ გაიხაროს ამ წარმატებით, რასაც გამეორდები და ვიტყვი, უკვე მიაღწიეს ჩვენმა
ფეხბურთელებმა და მადლობის მეტი მათ ჩვენგან გულშემატკივრისგან არაფერი ეთქმით. ბოლოს ამზადისია ლოკომოტივის სტადიონზე მოწყობილ კოკაკოლას ფანზონაში ნაკრების მთავარი სპონსორი დღევანდელი საღამოსთვის განსაკუთრებულად მოემზადა. ქომაგები კი ნელ-ნელა უკვე იწყებენ სტადიონზე შეკრებას, სადაც დიდ ეკრანებზე თვალს მიადევნებენ დღევანდელ შეხვედრას. დეა მამისეიშვილი ესაუბრა იქმის უგულ შემატკივარს და ის ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. დეა, საღამოშვიდობის, რა ხდება ლოკომოტივზე, როგორია მანდმოსული ქომაგების განწყობა და აქედან თუ მიაწვენენ თავის ხმას და ბრძოლის სურვილს ჩვენს ნაკრებს, რომელიც დღეს კილში გავა სათამაშოდ. ყოველ შემთხვევაში გულშემატკივრები ნამდვილად ეცდებიან, ნელ-ნელა ივსება სტადიონი, მიხელ მესხის სტადიონზე მოდიან ქომაგები გულშემატკივრები, რომლებიც პერიოდულად უკვე სკანდირებენ საქართველო და სხვათა შორის ძალიან ნიშანდობლივია, რომ ის ადამიანები, რომელთაც ჩვენ ვესაუბრეთ, ყველა მათგანი იწყებს პირველ რიგში მადლობით, მადლობით ნაკრების ბიჭების მიმართ, იმიტომ რომ ეს არის ისტორიული შედეგი და საქართველო ევროპის ჩემპიონატს აუცილებლად უკვე ემახსოვრება საკუთარი ხმამაღალი თამაშით და გამარჯვებით. დღეს ის მინიმუმი, რასაც ყველა ელოდება, არის ის, რომ იქნება ძალიან დასამახსოვრებელი თამაში, ძალიან ლამაზი და ქართული ფეხბურთი, რომელიც დაგვამახსოვრდება არა მხოლოდ ჩვენ ქართველებს, არამედ ევროპის ჩემპიონატს, მაგრამ რას საკვირველია, ყველა ველოდებით მაქსიმუმს, გამარჯვებას, რომ დავამარცხებთ ესპანეთს და ეს შემართება იგრძნობა სტადიონზე, სადაც ახლა მე ვიმყოფები, იმიტომ რომ გამოვიყენებ იმ ყველაზე პოპულარულ ფრაზას, რომლითაც გადაჭრილდა სოციალური ქსელი და არა მარტო ჩვენ აღარ გვჯერა, ჩვენ უკვე ვიცით, იმიტომ რომ ნაკრების ბიჭებმა, საქართველოს ნაკრებმა აჩვენა უკვე თავდაუზოგავი ბრძოლა, შემართება ულამაზესი ფეხბურთი, რომელმაც ნამდვილად შეშალა ევროპის ჩემპიონატი და ამას ხატყობს ის, რომ ყველა საქართველოზე და ქართველებზე საუბრობს. ქომაგები და გულშემატკივრები არიან ფორმაში, ახლა უკვე ხალხმრავლობაა სტადიონზე, მაგრამ კიდევ უფრო მეტი ადამიანი მოვა, რაც უფრო მეტად მოახლოვდება 11 საათი. სხვათა შორის დრო ძალიან ნელა გადის ახლა, იმიტომ რომ ყველა ველოდები 11 საათს, როდესაც დაიწყება ისტორიული და ძალიან დასამახსოვრებელი მატჩი, ეს ჩვენ შეგვეძლია წინასწარ ვთქვათ. და სტადიონზე სამზადისი უკვე დასრულებულია, უკვე დამონტაჟებულია 6 ეკრანი, რომლის საშუალებითაც გულშემატკივრები აქედან საქართველოდან უქომაგებენ საქართველოს ნაკრებს, იმ ადამიანების დიდი ნაწილი, რომელთაც ვერ შეძლეს გერმანიაში წასვლა. რასაკვირველია, უცვლელ ლოკაციაზეა კოკაკოლას ფანზონა სივრცე გულშემატკივრებისთვის, რომელიც მთელი დღეა ემსახურება ქომაგებს. საქართველოს ნაკრების სპონსორი არის კოკაკოლა ბოთლერსი და ბუნებრივია ამ სივრცეს არ გამოაკლდებოდა კოკაკოლა. სხვადასხვა ნიშანდობლივია ისიც, რომ დღეს ის არის იუბილარი ქართულ ბაზარზე კოკაკოლას შემოსვლიდან, 31 წელი გავიდა უკვე. მოკეთ, გადასარევია განწყობა, გადასარევია შემართება, ჩვენ ველოდებით გამარჯვებას და მზად ვართ გამარჯვებისთვის. ახლა კი მთავარი არხის ეთერში არის ქომაგების დრო. მაგარი განწყობით ვარ მოსული, წინა თამაში რომ მოვიგეთ, აი ძალიან გახარებული ვიყავი და აი ნამდვილად არ ველოდი, მაგრამ ყველაფერი არის შესაძლებელი და პატარაერი ვარ, დიდი გულით ყველაფერი შეგვიძლია. დღეს რას ელოდებით? რა თქმა უნდა მოგიბას, მოვიგებს აუცილებლად, სადაც აქამდე მოვახციე დღესაც შეგვიძლია რომ შევძლოთ. დღეს ვიგეთ 2-1, ჩვენი ჟორჟიკა შეაგდეს 2 გოლს და იქიდან გაიტანს 3 იამალი, მაგრამ კიდევ ვერაფერს ვერ გააკეთებს ამის შემთხვე, გაუვარდება რა. ხანე ერთი გოლი ვერაფერს. ერთი გოლი რა, ესპანეთია ბოლოს და ბოლოს, რავი. ჯიბე შავისვაც უნდა. მოლოდინი მაქვს ძალიან დიდი. და რა თქმა უნდა გამარჯვება, გამარჯვების მოლოდინი მაქვს. უბრალოდ ერთიც არის რომ დღეს საკმაოდ რთული თამაში იქნება. მაგრამ ჯერა ბიჭების რომ აი ბოლომდე ყველაფერს დადებენ მინდორზე და კიდევ ერთი სასაული რო მოახდინოთ. საქართველო იგებს აუცილებლად. ვიგებთ 2-0. გოლის ავტორები იქნებიან კვარაცხელია და მიქა უდაძე. მე გავდივართ მე-4 ფინალში. კი, აუცილებლად. იმიტომ ვარ ჩვენ ყველა ხალხი რო მეორე ფინალში გადავდივართ გამარჯვებაზე და მინდა ამ ჩვენ საქართველოს მინდა რომ მიუძღო გამარჯვებას და ულოცავ ჩვენ ბიჭებს და ჩვენ გახარებას. სიტყვების კი არ მყოფნის. აი არ ვიცი, ძალიან უბედნიერასაც ვიგრძნობ თავს დღეს მოვიგებ. აი იმედი მაქვს ღმერთის წმენის წამს ყოველთვის. არ ვიცი, დღესაც სამსახურში რო ვიყავი, აი დღეს ველოდებოდი, აი საღამო როდის მოვა, რომ აი დღეს წავიდე თამაშზე და უყურე. დიდ მოლოდინში ვარ. იგივე სიტუაცია განმეორდეს და რა თქმა უნდა ვერ წარმატებას უსურვებთ ჩვენ ლომებს, ვაჟკაცებს
და მინდა რომ რა თქმა უნდა ვიყოთ გამარჯვებულები და ფინალშიც ავიღოთ ინტერვიუ ჩემგან. რა უნდა ვთქვა იმის გარდა რომ ვარ ძალიან ამაყი. მიყვარს თითოეული მათგანი, მიხარია რაც გააკეთეს, რანაირადაც არ უნდა დამთავრდეს ეს თამაში, მაინც მოგებულები ვართ. ხენ ხომ არ გაფრაიმის საქმე ბავშვებო? მე ვფიქრობ რომ წავაღოთ, ძალიან უნდა მოვიგოთ, მაგრამ რომ წავაღოთ, მაინც გამარჯვებულები იქნებიან ჩემთვის. მე ძალიან მიხარია რომ აქამდე მოვაღწიეთ. ზადვარ. ვემზადებით და ველოდებით ყველა 11 საათს ჩემს უკანად მუდმივად დადიან გულშემატკივრები, იმიტომ რომ ყველა ცდილობს საუკეთესო ადგილის დაკავებას, საიდანაც ყველაზე კარგად გამოჩნდება ის ულამაზესი ფეხბურთი, რასაც ითამაშებს დღეს საქართველოს ნაკრები. მოკლედ, მზადვართ გამარჯვებისთვის, მზადვართ კიდევ ერთი ხმამაღალი განაცხადისთვის, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ყველა მადლიერია საქართველოს ნაკრების და ბიჭების თავგანწირვის, რასაც არა მხოლოდ საქართველოში მის ფარგლებს მიღმაც ძალიან ცხადად ხედავენ და ზუსტად ამიტომაცაა რომ ევროპის ჩემპიონატზე ყველაზე ხშირად საქართველოს ნაკრების ბიჭების სახელგვარებს ახსენებენ. ბადობდეა. დემ ამისეიშვილი გვერდთვებოდა ფანზონიდან, სადაც ბოლო წუთებს ითვლის გულშემატკივარი და ცხადია ძალიან დიდია მოლოდინი დღევანდელი საღამოსგან. კიდევ ერთხელ მიუხედავად იმისა, რომ ეს უკვე წარმატებაა, სადაც ახლა საქართველოს საფეხბურთო ნაკრები იმყოფება და ეს უკვე ძალიან დასაფასებელი და ხელშესახები მიღწევა. ახლა ურიედო ეს სიტყვა დღევანდელ მეტოქეზეც უნდა ვთქვათ. ესპანეთი საქართველოსთვის კი არა, ყველასთვის უხერხული მეტოქეა და თუნდაც ეს იტალიის და ხორვატიის უშანსო მარცხიდანაც გამოჩნდა. თუმცა ეს ამ ორი გრანდის მარცხი ესპანეთთან უფრო მათი ბრალი იყო, ვიდრე ესპანეთის განსაკუთრებულად კარგი თამაშის. და თუ მაინც და მაინც საქართველოს მიერ ესპანეთთან წაგებული 7-1-ის გახსენება უნდა ვინმეს, ისიც უნდა გაიხსენოს და თქვას, რომ საქართველოსაც აქვს მოგებული ესპანეთისთვის ასევე გასვლაზე და თანაც უფრო გაცილებით უფრო სახელოვან შემადგენლობასთან. ასე რომ ბურთი ბგვალია და ფეხბურთი იმიტომ ამ სოფლიოში სპორტის ნომერ პირველი სახეობა, რომ იქ ყველაფერი შეიძლება მოხდეს. ჩვენი ნაკრების მთავარი ძალაც და მთავარი განმასხვავებელიც წინა ფორმაციის ჩვენი ნაკრებებისგან სწორედ ბრძოლის შინია. მაშინაც კი, როცა შანსები შეიძლება ერთი შეხედვით არ იყოს 1%-ზე ზევით. მაშინაც კი ეს ფეხბურთელები მოედანზე მაინც მოსაგებად და იმ თუნდაც 1%-ის გამოსაყენებლად გადიან. დავით აბრამიშვილმა გააანალიზა საქართველოსა და ესპანეთის ნაკრებების ძლიერი და სუსტი მხარეები. გამეცაგ და გიხატავ გაცდებ სრემლებამდე ჩემი ქვეყნის შვილი ბოსია ჯარისკაცი გიორგი მამარდაშვილი მარტო რაგბი არა ფეხბურთის ხო ჩვენი თამაშია როცა ბოსიარი გვარი და დღეს ყველგან ქართველებზე წერენ და საქართველოზე ლაპარაკობენ. პორტუგალიასთან მოგებაზე ბევრი ითქვა და დაიწერა. გადაუჭარბებლად ეს გამარჯვება ნამდვილად იქცა არა მარტო კონკრეტულად ფეხბურთის, არამედ ქართული სპორტის ისტორიის ნაწილად. სპორტი, განსაკუთრებით კი ფეხბურთი, სავსეა დავითისა და გოლიათის ისტორიებით. იგივე ევროპის ჩემპიონატს ახსოვს ბერძნების ტრიუმფი, რომელსაც მაშინ საქართველოს მსგავსად აუტსაიდერად მიიჩნევდნენ. რეიტინგით 74 პოზიციაზე მყოფი საქართველო ევროპის 16 გუნდ შორის მოხვდა. წარმოუდგენელი შრომის და ამ ოქროს თაობის დამსახურება. მარტში დაწყებული ზღაპარი, რომლის კეთილ ბოლოსაც დასასრული არ უჩანს. გაიქეცი თუ კი მოგვიშენსკენ ჩაკვეთაზე და ქუთაისელ საიკენი ბუდუსი სიმაცე მოლოდინმა მხების თვალებს იმედები გაუვლიათ ჩვენი დროშა დაფრიალებს ჩვენი დღესასწაულია. უკრატებო შევაჯამოთ, მე ვფიქრობ რომ ნუ სუბიექტური არ ვარ იმედია, რომ ამ ევროპის ჩემპიონატის ნათელი წერტილი და პრესასაც თუ გადავხედავთ უცხოურს დამერწმუნებიან ისინი და მეც დავეთანხმები რომ აუცი, ანუ ბრილიანტია რა საქართველოს ნაკრები. ყველა თამაში ისეთ სანახაობრივი, მე ეს რაღაცა ანდერდოგი, არავინ არ ელოდა ჩამოწერლები ვიყავით და გავედით, თან კარგი თამაშით გავედით და ყარაცხელია მამარდაშვილი უკვე ბევრი ლაპი მიქაუტაძის მონაკოზე უკვე დაიწერა და მე მაგის იმედი მქონდა რომ კარგ ნაკრებებში გაივი, კარგ გუნდებში წავიდოდნენ ჩვენი ფეხბურთელები და ამაზე უკეთეს პრაქტიკულად ვერ ვინატრებდით, იმიტომ რომ ჩვენ აქ ჩავედით თითქოს სტატისტებად, რომ ევროპის ჩემპიონატზე ვიქნებით და გავისეირნებთ იქ და კარგ ასე დღესასწაულს შევქმნით, მაგრამ მივიღეთ იმაზე უფრო მეტი, იმიტომ რომ რეალურად ჯგუფიდან გავედით და ესპანეთს ვეთამაშებით და კიდე ისე ვართ, დუხზე ვართ.
რამდენიმე საათი დარჩა და კიონში დაიწყება ალბათ ქართული სპორტის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მატჩი საქართველოსა და ესპანეთს შორის. იმის და მიუხედავად რომ ძალიან რთული მეტოქე ყავს, ყველამ კარგად ვიცით ახლა ესპანეთის ნაკრები ამხელა ძალას წარმოადგენს და ყველაფერს ვეცდებით რომ არ დამთავრდეს ჩვენთვის ეს ევროპის ჩემპიონატი და ეს დღეები, ეს ბედნიერი დღეები, რაც ყველამ ერთად გავიარეთ ეს რამოდენიმე დღის განმავლობაში კითხავს კიდე რამოდენიმე კვირით გავიგზავნოთ. ჩემი აზრით ესპანეთი ითამაშებს გახსნილ ფეხბურთს, შეგვიტევენ. მაგრამ ჩვენ უნდა ვითამაშოთ როგორც პორტუგალიასთან. დაცვით ფეხბურთი კარგად და უშეცდომო და შემდეგ გადავიდეთ შეტევაში, რადგან ყავს სტრაფი ფეხბურთელები. რა გუნდია და როგორ მოდის ჩვენამდე ესპანეთი? სტრაფი ფლანგის შემტევები, სკოლის მოსწავლე ლამინე იამალი, ნიკო უილიამსის დუეტი, ცენტრში გამოცდილი ფაბიან რუისი და როდრი და ახაც თინეიჯერი პედრი. სტრაფი ტემპი, ფეხბურთი რომელსაც ესპანეთმა ჯგუფში იტალიას და ხორვატიას შესთავაზა, იყო წარმოუდგენელ სისტრაფეებზე გათვლილი. თავარი თავსატეხი სანიოლისთვის დღეს სწორედ ესპანელთა ამ სისტრაფეების შეჩერება იქნება. უკანასკნელ თამაშსაც თუ გავიხსენებთ პორტუგალიასთან, სწორედ კონსეისაო სიჩქარესა და ტემპის ხარჯზე გვექნებოდა პრობლემები. ძირითადი ამოცანა დღეს იქნება რომ შევაჩეროთ ესპანელთა ტემპი. ესპანეთის ნაკრებს გამოარჩევს კიდევ ის რომ იგი თამაშობს ჯოჯო ხეთურ პრესინგს. ამოსულა დაცვიდან ესპანეთის ნაკრების წინააღმდეგ მატჩი არის ერთ-ერთი ქვაკუთხედი და ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, ზოგადად ხომ მთავარი ფაქტორია ერთ-ერთი საფეხბურთო მატჩის დროს და ესპანეთის ნაკრებთან მით უმეტეს, ხო? ანუ ის რომ ესპანეთი ბურს არ გაძლევს, ეს აპრიორი ყველამ ვიცით და შესაბამისად ამას შეგუებულები ვართ და ბურთის ფლობაში ესპანელებს უდიდეს უპირატესობა ექნებათ, ესეც ყველამ ვიცით. ყველაფერი ეს მოითხოვს საქართველოს ნაკრებისგან იმდენად სინქრონულ მოძრაობას და არა მარტო მსვლელების და უშუალოდ იქ დაზღვევაზე აუცილებლად დროზე გადასვლა. უდიდესი როლი ენიჭება ნახევარდაცვასაც. ნახევარდაცვაში გუნდს დაემატა ლიდერი ოთარ კიტეიშვილი. პორტუგალიასთან კიტე კოჩორას დუეტი უბრალოდ შეუდარებელი იყო. ფაქტია, უკვე გადაჭრით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩეხეთს ნამდვილად არ ექნებოდა იმხელა უპირატესობა ჩვენს წინააღმდეგ, რომ ყოლოდა კიტეიშვილი. თურქეთთან კი შეიძლება მოგვეგო კიდეც. კიტეს დამატებამ და ჩაკვეტაძეს ისევ ძირთა შემოგვიანობაში გამოჩენამ აჩვენა, ანუ იქ პოემასთან ჩეხეთთან ზურიკოთი და ანზორ მეხობიშვილი თვსადეთ ხო და რაც ბურთის კონტროლი არ გამოგვივიდა ზურიკო უფრო სხვა თვისებები აქვს, სხვა ღირსებები აქვს და აი კიტეიშვილის დამატებამ და ჩაკვეტაძის ისევ ძირთა შემოგვიანობაში გამოჩენამ აჩვენა რომ ბურთის კონტროლი რამაგრად შეგვიძლია რა პორტუგალიასთანაც კი რაღაც მომენტებში ისე ამოვდიოდით რომ რუსი ამოუნებდა რა თან იმათი შეტევები იყო იმათ უნდა აქტიურობდა ჩვენი ამოსულები იყო ძალიან მაგარი ესპანეთთან გონია რომ ისტორიაში ყველაზე რთული მატჩი გვექნება რაც ახალ ნაკრებს უთამაშია ჯერ ეს იმიტომ რომ ასე დონეზე როცა ყოფილი ვართ მეორე ფინალში ვართ ვეთამაშებით ალბათ ჯგუფურ ეტაპის მერე საუკეთესო გუნდს ტურნირის რაც არ არის თვალთ კარგი ამბავი არ გაგვიმართლა მაქრო ვეთამაშებით გუნდს რომელსაც გოლი არ გაუშვია ვეთამაშებით გუნდს რომელსაც ძალიან მაგარი ფეხბურთელები ხავს როდრი ალბათ საუკეთესო ნახევარმცველია მსოფლიოში ერთ-ერთი ნამდვილად არის ფაბიან რუისი არაა თითქოს ეგეთი მაგრამ თამაშობს ზიდანივით მართლა არც ესმაილებს უნდა კონდეს ეს მარტივი თამაში ჩვენთან თუმცა ნუ ფეხბურთია და რა ვინახოთ რა არ ვარ რა თქმა უნდა ხა ის განწყობა არ მაქვს რა ახლა უნდა გავიქცეთ ესენი გავაგდოთ ვერ მექნება თუმცა იქიდან გამომდინარე პორტუგალიასთანაც ეგეთ დამოკიდებულება მქონდა ერთი თამაშია და ერთ თამაში ყველაფერი შეიძლება მოხდეს იგივე მაქვს ახლაც პლეიოფიათან ნაჩო ლენორმანდი დაცვის ცენტრში. იგივე წინა თაობის ესპანეთისგან განსხვავებით, შეიძლება ვთქვათ, რომ დიახ, ცალსახად სუსტია. დაბალანსების თვალსაზრისით, იგივე ამ ესპანეთის ცენტრსა და შემტევ ზონასთან შედარებით, დაცვა ახლოსაც ვერ მოვა. ის რომ ესპანეთს გოლი არ გაუშვია, ხმაურიანი განაცხადია, იგივე იტალიასთან და ხორვატიასთან. მაგრამ ეს უფრო ხორვატიაზე და იტალიაზე უფრო მეც ამბობს. ჩვენ ხომ ყველამ ვნახეთ, როგორ უსახელოდ დაასრულა ხორვატიამ ტურნირი და რას წარმოადგენდა ამ ფორმაციის იტალიის ნაკრები, მაგალითად იგივე გუშინ, შვეიცარიასთან. მე ველი რომ ასეთი შეფარდება იქნება ბურთის ფლობის ესპანეთს ექნება სადღაც 70%-ამ მიახლოვებული ბურთის ფლობა, მაგრამ ნუ ისე ვთქვათ, რომ დაცვის ხაზს რო შევხედოთ ესპანეთის ნაკრების, ხო? რობინ ლენორმანი ემერიკ ლაპორტთან ერთად ეს არ არის გაუვალი წყვილი დაცვაში. გასაგებია რომ კუკურელი არის, კარვახალი არის ფლანგებზე, რომლებიც ძალიან განსაკუთრებით კუკურელია წინ კარგად მოდის, მაგრამ უკან არ არის ისეთი ძლიერი, როგორიც შეიძლება იყოს აი კარგი განაპირა მცველი, რასაც ვარქმევთ, ხო? კუკურელი არ არის კარგი განაპირა მცველი, კუკურელი არის განაპირა მცველი, რომელიც კარგად მიდის წინ. კიონში წვიმს
რაც სამწუხაროდ კიდევ უფრო გაართულებს სანიოლის სქემის რეალიზებას ამოსვლას დაცვიდან შეტევაში, მით უფრო მაშინ, როცა უნდა გაიარო რუისი როდრი პედრის რკალი. თუმცა ეს ფეხბურთია და ფეხბურთში ყველაფერი ხდება. მით უფრო ერთ თამაში და ამ ტურნირმა ეს ყველაფერი დაგვანახა. პლეიოფში ცოტა სხვა ფაქტორები გამოდის კიდე. ჩვენებს ალბათ ცოტა ნერვიულობა შეიძლება დაეტყოთ მაგის გამო, რომ ამ დონეზე პირველად უწევთ თამაში პლეიოფში უკვე, სადაც ერთ შეცდომას ძალიან დიდი ფასი აქვს. თუმცა ესპანელებს ინერვიულებენ. მით უმეტეს წნეხი მათსეა. ფავორიტები არიან და უნდა გაამართლონ ეს სტატუსი და ბევრი სხვადასხვა დეტალი იქნება, რომლის საით ხარესაც გადაიხრება გადაწყვეტა, ვთქვათ, იმ კონკრეტული დეტალის, ეგ გადაწყვეტს საბოლოო შედეგსაც თამაშის, რათვე მე ყოველს გესმისო ძალიან გამოკვეთილი ფავორიტია, რა თქმა უნდა, ეს მაინც, მაგრამ არაერთხელ წავუგეათ ფავორიტებს, მათ შორის გამოკვეთილ ფავორიტებსაც, მით უმეტეს ევროპის ჩემპიონატზე. ახალგაზრდა საქართველოს ნაკრების წინ ასევე მეტწილად თინეიჯერებით დაკომპლექტებული ესპანეთი დადგება. მათ არ ყავთ რონალდოს მსგავსი ლიდერი. ეს ესპანეთი უფრო გუნდურად მოთამაშე ნაკრებია. ამჟამად ყველა ფეხბურთელი ფორმაშია და 100%-ით მზად არის თამაშისთვის. ეს მატჩი აბსოლუტურად განსხვავებული იქნება ვიდრე საკვალიფიკაციო ეტაპის მატჩები. ასე რომ სრულიად განსხვავებული თამაში იქნება და ნებისმიერი შეცდომის ფასი ძვირი იქნება. საქართველოს დიდ პატივს ვცემთ მათ პორტუგალია დაამარცხეს და ეს ადასტურებს რომ მომზადებული გუნდია. Bueno, yo creo que ეს მატჩი უნდა მოვიგოთ, ცივი გონებით უნდა მიუდგეთ, მიწაზე მყარად უნდა ვიდგეთ და მთელი კონცენტრაცია უნდა გქონდეს მოედანზე. და ბოლოს, ქართველი ხალხის გულებში ეს ბიჭები უკვე ევროპის ჩემპიონები არიან. არ აქვს მნიშვნელობა რა შედეგი დასრულდება ესპანეთთან მატჩში. ყველა წინა თაობისგან განსხვავებით ამ ნაკრებს გამოარჩევს მთავარი თავდადება და ბრძოლა. ბრძოლა მაშინაც კი, როცა შეიძლება შენი შანსი 1%-ს არ აღემატებოდეს. ყველაფერი პატარა ბრძოლების მოგებით დაიწყო და ბოლოს პორტუგალიასთან ნაკრებმა დიდი ომი მოიგო და მთელი მსოფლიო აალაპარაკა. ბრძოლით, თავდადებით და ჟინით ეს ბიჭები ყველა ქართველისთვის საყვარელ ნაკრებად და რაც მთავარია, მაგალითის მიმცემებად, რომ ისინი ყველაფერს დადებენ ჩვენთვის უკანასკნელ ამოსუნთქვამდე, რომ ბრძოლას მაშინაც აქვს აზრი, როცა შენი შანსი 1%-ია. ევრო 2024-ზე საქართველოს ნაკრების წარმატება ქვეყნის ცნობადობის ამაღლებაცაა იმ დონემდე, რომელზეც ახამდე მხოლოდ ოცნება შეიძლებოდა. ვერც ერთი სარეკლამო კამპანია ვერ მოუტანდა იმ ხელა სახელს და ცნობადობას ქვეყანას, როგორც ეს ევროპის ჩემპიონატზე გასვლამ და იქ ნაკრების მიერ ნაჩვენებმა თამაშმა გააკეთა. მიზეზი, რა თქმა უნდა, ისევ ფეხბურთის მაგიაშია. ეს წარმატება საფეხბურთო დონეზეც ნიშნავს იმას, რომ ამიერიდან ნიჭიერ დამწყებ ქართულ ფეხბურთელებს გზა ევროპისკენ იხსნებათ და არა რომელიმე საეჭო ლიგისკენ, ან თუნდაც რუსეთის ფედერაციისკენ, როგორც ეს ახამდე იყო. და რეალურად გზა იხსნებათ იმ დონის საფეხბურთო კარიერისკენ, რომლის დარიც საქართველოს ნაკრებში დღეს მხოლოდ ერთეულ ფეხბურთელებს აქვთ. მაგრამ თავად ამ ფორმაციის ნაკრების ბიჭებისთვისაც კი ეს წარმატება წარმოუდგენელი მასშტაბის წინსვლას ნიშნავს მათ შორის პერსონალური კარიერის დონეზე. ტურნირის ჯერჯერობით საუკეთესო ბომბარდირი მიქა უტაძე დიდი ალბათობით მეციდან ლიგა 1-ის რომელიმე წამყვან კლუბში გააგრძელებს კარიერას. ამანდაშვილი კი ასევე მაღალი ალბათობით და ძალიან ბევრი იწერება ამაზე სპორტულ მედიაში კარიერას ინგლისურ პრემიერ ლიგაში გააგრძელებს. ძალიანად ყარაცხელიას გარშემო აეწყობა ახალი ფორმაციის ნაპოლი და ასე შემდეგ. ეს ის შემთხვევა, როცა წარმატება კიდევ უფრო დიდ ყურადღებას იზიდავს და შესაბამისად კიდევ უფრო დიდი წარმატების შანსებსაც აჩენს. ალბათ გავაკიდებ 11 წელიწადი და კუნძულ მადეირაზე საკუთარ მრავალმილიონიან ვილაში განმარტოებული ფეხბურთის ერთ-ერთი ღმერთთაგანი ღიმილნარევის სინანულით აუცილებლად გაიხსენებს იმ დღეს, როცა მისმა თაყვანის მცემელმა პატარა ბიჭებმა, რომლებსაც 11 წლით ადრე ავტოგრაფებს კანფეტებივით ურიგებდა, წვანე მინდორზე შეხვედრისას დაამხეს მისი კერპი. სიმბოლური ალბათ ის, რომ მათი კუმირი ჩაკვეტაძისთვისაც და კვარაცხელისთვისაც არის კრიშტიანო რონალდო და 11 წლის თავზე ხდება ერთმანეთის პირისპირ მოედანზე დგომა და კვარაცხელია იმდენსაც ახერხებს, რომ ხდება მატჩის MVP, ეგრეთ წოდებული ყველაზე მნიშვნელოვანი ფეხბურთელი, საუკეთესო მოთამაშე და მისთვის საოცნებო
ფეხბურთელთან სulis მაისურს. უცნობი ბავშვები ამ 11 წლის წინანდელი ვიდეოდან დღეს ყველაზე გულში ჩასახუტებელი ბიჭები არიან ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვის. ჩვენ უკვე მომავალში ვართ, რადგან წარსულში ამ საწრთნელ ბაზაზე გაწეული დაუღალავი შრომა მთელი ქვეყნისთვის უგემრიელეს ნაყოფს ახლა იძლევა. დღეს ვართ ნომერ პირველი საფეხბურთო აკადემია არამარტო საქართველოში, არამედ ევროპაშიც. სტატისტიკური მაჩვენებლების თვალსაზრისით იქიდან გამომდინარე, რომ ევროპის არცეთ ნაკრებში არ თამაშობს ერთად იმდენი აღებული ფეხბურთელი, როგორც არის მაგალითად დინამოს აკადემიის ფეხბურთელები რა, საქართველოს ნაკრებში წარმოდგენილი. ეს ციფრები ამ ეტაპისთვის არის, რომ დავაკონკრეტოთ, 10 ფეხბურთელი დინამოს აკადემიის აღზრდილი და 26 ფეხბურთელი და 18 ფეხბურთელია ისეთი, ვისაც აი ეს წლები გატარებული აქვს დინამო თბილისში. ევრო 2024-ის პირველი და უმნიშვნელოვანესი ეტაპი დაძლეულია. ისტორიაც, რომელზეც თაობები აუცილებლად ილაპარაკებენ, უკვე დაწერილი. ახლა ესპანეთთან დაპირისპირება საკუთარი და გულშემატკივრის სიამოვნებისთვის, თამაშად და მღერად მიჩნევის დროა. ჩვენ არ ვიცნებით უიმედო აუტსაიდერის როლში. ამ ნაკრებმა დაამტკიცა ის, რომ არავის წინააღმდეგ თამაში ჩვენ არ გვეშინია. არიან საკმაოდ ორგანიზებულები, მაღალ პროფესიონალური მიდგომით გამოირჩევიან. და შესაბამისად ჩვენ ჩვენი შანსები გვექნება და ამ შანსების გამოყენებას აუცილებლად შეძლებს ჩვენი შემტევი ხაზი. ამ ბიჭებისგან უკვე აღარაფერია გამორიცხული პირდაპირ ვიძახიდან. ყველაფერი შესაძლებელია. იმხელა მუხტი იგრძნობა, იმხელა ენერგია იგრძნობა და მე მგონი რომ ტექნიკური არსენალით კონდიცია უკვე ნახეთ, რა კონდიციებშიც ვართ და ტექნიკური არსენალითაც არავის არ ჩამოვარდებით. ჩვენ ყავს ფეხბურთელები, რომლებსაც გასაგებია რომ გუნდური სპორტია ფეხბურთი, მაგრამ ყავს ფეხბურთელები, რომლებსაც ინდივიდუალურადაც შეუძლიათ თამაშის ბედის გადაწყვეტა. მეტოქე საფეხბურთო მონსტრია ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით. ესპანეთის ნაკრების ფეხბურთელთა საერთო ღირებულება თითქმის მილიარდი. უფრო ზუსტად კი 965.500.000-ია. ამ კონკრეტულ კომპონენტში ისინი თითქმის 10 თავის ჯობიან ჩვენს გუნდს, რომლის საერთო ღირებულება 161.050.000-ია. თუმცა ეს იყო მანამ, სანამ ევროპის ჩემპიონატი დაიწყებოდა. მისი დამთავრების შემდეგ კი ყველაზე მიუკერძოებელი გათვლებითაც კი ჩვენი ფეხბურთელების ფასები ბევრი მილიონით გაიზრდება. თავისთავად ველოდებით ზრდას, აი გეომეტრიული პროგრესიით და ორი აზრი არ არის იმაში, რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ტოპ კლუბებში წავლენ ჩვენი წამყვანი ფეხბურთელები აუცილებლად. დროულად ამ თამაშები დაამტკიცეს, რომ მათ ეკუთვნით ყველაფერი საუკეთესო. იტალიელმა ჟურნალისტმა ფაბრიციო რომანომ რამდენიმე დღის წინ დაწერა, რომ ფრანგული მეცის ქართველ თავდამსხმელს ამავე ქვეყნის ტოპ კლუბი მონაკო ახალ კონტრაქტზე სიტყვიერად უკვე შეუთანხმდა. ასე რომ ლიონს შეუძლია კიდევ დიდხანს შორიდან და დურბინით დააკვირდეს ქართველი ფორვარდის ულამაზეს გოლებს. არა მარტო მიქაუტაძე, მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ფეხბურთელების ფასიც შესაბამისად გაიზრდება და ის, რომ ისინი მოხვდებიან ტოპ გუნდების დაკვირვების ქვეშ და შემდგომში უკვე განხორციელდება, ეს ხმედებები ამაში აბსოლუტურად ვარ დარწმუნებული. კიდევ ერთი ქართველი, რომელზეც ძალიან ბევრს საუბრობენ და უცხოურ პრესაშიც აქტიურად იწერება, რა თქმა უნდა, გიორგი მამარდაშვილია. ლეგენდარულმა გერმანელმა ფეხბურთელმა ლოთარ მათეოსმა ინტერვიუში პირდაპირ განაცხადა, რომ არ არის გამორიცხული ქართველი მეკარე მანუელ ნოიერის მემკვიდრე გახდეს და მიუნხენის ბაიერნის კარის დაცვა დაევალოს. კარგია რომ ისინი კვლავ განიხილავენ ამ შემოთავაზებას, რადგან როდესაც ნოიერი წავა, ის იქნება ბაიერნის მომავალი მეკარე. ხოლო სპორტული პორტალი მარკა ავრცელებს ინფორმაციას, რომ ქართველი მეკარის შეძენით არც მეტი არც ნაკლები თვით ლივერპულია დაინტერესებული და მას ალისონ ბეკერის შემცვლელად მოიაზრებს. გიორგის ამჟამინდელი კლუბი ვალენსია ფინანსური კრიზისის თავიდან არიდების მიზნით ქართველ გოლკიპერს დიდი ალბათობით შეელევა, თუმცა მისი საწყისი ფასი არანაკლებ 40 მილიონი ევრო იქნება. სპორტული პორტალი არის ტრანსფერ მარკეტი, რომელზედაც ხდება ფეხბურთელების განფასება, შეფასება და ყველაზე დათვალიერებად ფეხბურთელთა ხუთეულში
სამი არის ქართველი, ეს არის მამარდაშვილი, ეს არის მიქაუტაძე, ეს არის კვარაცხელია და მეოთხე მეხუთე ადგილზე არიან რონალდო და მესი. წარმოვიდგინეთ ახლა ეს ხუთეული როგორ არის დაკომპლექტებული და ეს პირდაპირ კავშირშია ჩვენი ფეხბურთელების საკმაოდ წარმატებულ ხარისხიან თამაშთან. მიუხედავად იმისა, რომ მისი გვარის დამახსოვრებისას ენა კინაღა მოიტეხეს, იტალიელები ვერაფრით ელევიან ხვიჩა კვარაცხელიას. ცნობილია, რომ პორტუგალიასთან მოგებული თამაშის შემდეგ ნაპოლის პრეზიდენტი აურელიანო დე ლაურენტისი ნაპოლის მენეჯმენტთან ერთად დაუყოვნებლივ გაფრინდა გერმანიაში ხვიჩასა და მის აგენტთან შესახვედრად. დე ლაურენტისი ქართველ ფორვარდს დაჰპირდა, რომ გუნდში დარჩენის შემთხვევაში ნაპოლის მის გარშემო ააგებდა. თუმცა ჯერჯერობით საბოლოო გადაწყვეტილება, რომელ გუნდში გააგრძელებს ხვიჩა კარიერას, მიღებული არ არის. უკვე აღმოჩენა ვართ ამ ჩემპიონატისთვის. ძალიან ბევრ ნომინაციაში ყავს საუკეთესო ფეხბურთელები, მამარდაშვილი, სეივების რაოდენობის მიხედვით, დრიბლინგების მიხედვით კვარაცხელია ერთ-ერთი საუკეთესო არის ამ ნომინაციაში, ვარდნების მიხედვით ჩაკვეტაძე პირველ ადგილზეა. ესეც წარმოუდგენელი სტატისტიკა არის აი ამ შემტევი სტილის ფეხბურთელისთვის. მიქაუტაძე ბომბარდირი არის ამ ეტაპისთვის და ბუნებრივია ეს ყველაფერი, ეს სტატისტიკა იპყრობს მსოფლიოს, ასე ვთქვათ, მზერას. ეს არც არის გასაკვირი, რადგან არა მხოლოდ კვარაცხელიას, არამედ ყველა სხვა ქართველი ფეხბურთელის შემთხვევაშიც მათი კარიერული წინსვლა და შესაბამისად მათი სატრანსფერო ღირებულება მხოლოდ იმაზე იქნება დამოკიდებული, საფეხბურთო მწვერვალის რამდენად მაღალ ქიმს დაიპყრობენ ქართველი ჯვაროსნები. კრებისა და გუშემატკივრისგან განსხვავებით პოლიტიკური თვალსაზრისით ხელისუფლება არათუ ევროპისკენ არ მიდის, არამედ უფრო პირიქით. რუსული კანონი და უცნობის ხელისუფლების ნაბიჯები, ქმედებები ქვეყანას რომ რეალურად აშორებს ევროპას, გასულ კვირას ევროკავშირის ლიდერებმა კიდევ ერთხელ თქვეს ამჯერად უმაღლესი პოლიტიკური ტრიბუნიდან. ოღონდ ეს აღარ არის უკვე გამხილებები, ეს ახალი რეალობაა, დაპაუზებული ევროინტეგრაცია. სწორედ ივანიშვილის პარტიის პოლიტიკის დახმარებების გამო. და ეს ყველაფერი მაშინ, როცა უკრაინამ და მოლდოვამ გასულ კვირას კიდევ ერთი ნაბიჯით წაიწიეს წინ და ევროკავშირთან გაწევრიანების თაობაზე უკვე მოლაპარაკებები ოფიციალურად გახსნეს. საქართველოს გაწევრიანების პროცესი ევროკავშირში გაჩერებულია. განმარტება ევროპის მაღალი ტრიბუნიდან ასე ჟღერს. შევამცირებს საქართველოსთან პოლიტიკურ კონტაქტებს და კავშირებს. მთავრობისთვის ფინანსური დახმარების შეჩერებას და ევროპული სამშვიდობო ფონდებიდან მხარდაჭერის გადახედვას განვიხილავთ. ეს შეიძლება დაუყოვნებლივ გაკეთდეს, მაგრამ ჩვენ გავაგრძელებთ სიტუაციის შესწავლას და შემდგომი გაუარესების შემთხვევაში მეტი ზომის მიღებას განვიხილავთ. ჩვენ გავზრდით სამოქალაქო საზოგადოებისა და მედიის მხარდაჭერას. ასეთი რამ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიას არ ახსოვს. საქართველოსა და ევროპის პარტნიორობის 10 წლეულების განმავლობაში საქართველოს მთავრობის ფინანსური დახმარება ევროპისგან პირველად ჩერდება. სხვათა შორის ის 10-ჯერ უფრო მეტი იყო, ვიდრე არასამთავრობოებისთვის გამოყოფილი დაფინანსება. I'm worried about the EU accession plans of Georgia because მე ვღელავს საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების გზასთან დაკავშირებით ბოლოდროინდელი გადაწყვეტილებების გამო. მე ვისაუბრე პრეზიდენტს და ვფიქრობ, რომ ის შთამბეჭდავი ლიდერია, მაგრამ სამწუხაროდ მისი ვეტო პარლამენტმა დაცლია. რა თქმა უნდა, ჩვენ ველოდებით და ვიმედოვნებთ, რომ საქართველო დაუბრუნდება ევროკავშირის გზას. ახლა ჩვენ ველოდებით რას იზამს საქართველოს მთავრობა. ევროპული საბჭოს მიერ მიღებული 22 გვერდიანი დოკუმენტი ქართული ოცნების განაჩენია. ევროპის პასუხი ქართული ოცნების მისამართით ასეთი ხისტი და მკაცრი არასდროს ყოფილა. უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ მიღებული კანონი კანდიდატის სტატუსის შესახებ კომისიის რეკომენდაციით გათვალისწინებული ნაბიჯების უკუსვლა. ევროპული საბჭო მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას განმარტოს თავისი განზრახვები. შეცვალოს ამჟამინდელი მოქმედებების კურსი, რომელიც საფრთხეს უქმნის საქართველოს ევროკავშირის გზას და რომელიც დე ფაქტო აჩერებს ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანების პროცესს. გაერთიანების 27-ვე ქვეყანამ პირველად თქვა, რომ ქართული ოცნების პირობებში საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესი წარმოუდგენელია. ამის მიზეზი კი ივანიშვილის ანტიდასავლური პოლიტიკაა, რომელიც მტრად მიიჩნევს მეგობრებს და უარს ამბობს საქართველოს ევროპულ მომავალზე, დასავლურ ცივილიზაციაზე. ივანიშვილის ხელისუფლება ვერდიქს კითხულობს, მაგრამ მაინც იტყუება. კანონის ინიცირებამდე მოლაპარაკების გახსნის შანსი იყო 0. დღეს ეს შანსი კანონის მიღების შემდეგ ეს შანსი არის გასული დაახლოებით 20-30%-მდე. კობახიძის ტყუილს ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ჯოზეფ ბორელი ასე პასუხობს.
And I want to be clear. No. No. საქართველოს უმაღლესი დონიდან მოვისმინეთ ხმები, რომლებიც ჩვენ და გასაკვირად აცხადებდნენ, რომ ეს კანონი ქვეყანას ევროკავშირთან აახლოებს. მინდა გარკვევით თქვა, არა. ეს კანონი და მის ირგვლივ განვითარებული ყველა ნეგატიური მოვლენა საქართველოს ევროკავშირს აშორებს. უფრო მკაფიო, ლაკონიური ვერ ვიქნები. წუხართ, რომ ოფიციალური აქტორები ევროკავშირისა და მისი ღირებულებების შესახებ დეზინფორმაციას ავრცელებენ. კობახიძე და საქართველოს ხელისუფლება, რომელიც აშორებს ქვეყანას ევროპას და ატყუებს თავის საზოგადოებას, ევროპის სხვა ლიდერების განხილვის საგანიც საქართველოს შესახებ თავარი იქნება ის, რომ აღარ გადაიდგმება ნაბიჯები ამ ქვეყნის ევროინტეგრაციისკენ. თუ ეს მთავრობა არ შეცვლის ქცევას, თუ არ გააუქმებს უცხოელი აგენტების კანონს. გარდა ამისა, არსებობს სია იმზომებისა, რომლებიც შესაძლოა იქნას მიღებული და მათ შორის არის ფინანსური დახმარების შეჩერება. ასევე იქნება საუბარი შენგენის ვიზების აკრძალვაზე მაღალი თანამდებობის პირებისთვის. ამ ყველაფერზე პასუხისმგებლობა დაეკისრება საქართველოს მთავრობას. ქართველ ხალხს სურს ევროკავშირში გაწევრიანება. საქართველოს მთავრობა კი ამ პროცესს ხელს უშლის. კანდიდატის სტატუსი ამ ქვეყანას მიეცა წინასწარ გარკვეული წინაპირობებით, მაგრამ საქართველოს მთავრობა არ ასრულებს ამ პირობებს. ამ კვირაში უკრაინამ და მოლდოვამ ოფიციალურად დაიწყო მოლაპარაკებები ევროკავშირში გაწევრიანებაზე. საქართველო კი ივანიშვილის პოლიტიკის პირობებში ანტიდასავლური კურსის გამო გაიყინა. უბრალოდ საკუთარმა ხელისუფლებამ ჩვენი ქვეყანა დააშორა ისტორიულ მიზანს და მისწრაფებას ევროკავშირის გზას. ქართული ოცნება თავად აჩერებს საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პროცესს. ევროპარლამენტარები ამბობენ, რომ ვერდიქტი არჩევნებამდე იქნება მკაცრი და უსიამოვნო. როგორც ჩანს, საქართველოს მთავრობასა და პრემიერ-მინისტრ კობახიძეს არ ესმით, რამდენად დიდ დანაშაულს ჩადიან საქართველოს მომავლის წინაშე და ქართული ოცნების მართლობა ნამდვილად შავი ლაქა იქნება საქართველოს ისტორიაში. საქართველო არ იქნება მოწვეული მოლაპარაკებების დასაწყებად, როგორც ეს ხდება დღეს უკრაინისა და მოლდოვის შემთხვევაში. გარდა ამისა, იქნება დაფინანსების შეწყვეტა და თუ საქართველოს მთავრობა გააგრძელებს ასეთ ქმედებებს, შესაძლოა მომავალ ში უვიზო რეჟიმის შეჩერების საკითხიც იქნას განხილული. თქვენისით, რომ ევროპული საბჭო და საგარეო საქმეთა საბჭო განიხილავენ შესაძლო ზომების მთელ რიგს და ქართულმა ხალხმა უნდა იცოდეს, რომ ევროკავშირის მხრიდან ასეთი ზომების მიზეზი არის ხელისუფლება, რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ საქართველო ევროკავშირის წევრი არ გახდეს. ევროპელი პოლიტიკოსები ხმამაღლა და ყოველას გასაგონად ამბობენ, რომ ქართული ოცნების პირობებში საქართველოს ევროინტეგრაცია წარმოუდგენელია. ქართული ოცნება რუსული კანონის გაუქმებას არ აპირებს. ანალიტიკოსები კი ფიქრობენ, რომ საქართველოს ხელისუფლება აკეთებს ყველაფერს, რომ თავად ევროკავშირმა თქვას უარი საქართველოზე და ასე მოატყუონ ქართული საზოგადოება და ხალხი. თითქოს ივანიშვილმა კი არ დახურა ევროპული კარი, არამედ ევროპა მოთხრა უარი საქართველოს. რუსული კანონის მიღების მთავარი არსი, ჩემი აზრით, გარდა იმისა, რომ ის გამოხატულება ერთი კაცის პარანოიისა, არის საქართველოს ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ჩამოყალიბებული საგარეო პოლიტიკური კურსის შებრუნების სიმბოლური გაფორმება. აქამდე არაფერმა უშველა, რადგან წლების განმავლობაში ერთის მხრივ მიმდინარეობდა იმიტაცია პროდასალური კურსის და ბევრი შეუსაბამო ქმედების მიუხედავად ჩვენ დასავლეთ პარტნიორების მხრიდან ეს ხელისუფლება მისთვის სასურველ პასუხს ვერ იღებდა. პასუხი კი უნდა ყოფილიყო, რომ ჩვენ არ გვინდიხართ ქართველები და შესაბამისად ივანიშვილი გაშლიდა ხელებს და გვეტყვი, აი რა ვქნა, მე ვცადე ყოფნა, იმათ არ უნდიოთ. ყველაფერი საპირისპიროდ გააკეთა შეერთებული შტატების, ევროპული ქვეყნების მთავრობებმა, ევროკავშირმა. როდესაც შეუძლებელი გახდა იგნორირება, დაიწყო რჩევებით, მერე საყვედურებით, მერე უკვე უფრო ღია კრიტიკით და კონკრეტული უკვე სამართლებრივი, თქვათ, პარლამენტებში, კონგრესში, სხვადასხვა რეზოლუციების, დოკუმენტების მიღება, ანუ ვერაფრით ვერ იტყვის ეს ხელისუფლება, რომ დასავლეთის აი დღევანდელი მკაცრი ნეგატიური რეაქცია, მათ შორის კონკრეტული ნაბიჯების სანქციების სახით ზოგიერთ შემთხვევაში იყო ან არაადეკვატური, ან მოულოდნელი მათთვის. ეს ყველაფერი რევოლუციურად იზრდებოდა და არის იქ, სადაც არის დღეს, მათი შეგნებული ქმედებების შედეგად, რომლის შესახებ წინასწარ იყვნენ გაფრთხილებული ყველა ეტაპზე. ანალიტიკოსები და საერთაშორისო მედია წერს, რომ საქართველოს რუსული კურსის მამოძრავებელი ძალა რუსი ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილია, რომელიც ამტკიცებს, რომ საქართველომ უნდა დაიცვას თავი
ევროპისგან და დასავლური გავლენებისგან. ქართულმა ოცნებამ კარგად იცის, რომ ევროპულ მომავალზე ღია ზურგი შექცევა წინასაარჩევნოდ არაპოპულარული და წამგებიანია. თავად ევროპა ფსონს 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებზე დებს, რადგან ევროკავშირი საქართველოს დათმობას არ აპირებს. სიმართლე ერთადერთი იარაღი ნებისმიერი ჟურნალისტის ხელში. სიმართლე კი ავტორიტარიზმისკენ მიდრეკილი რეჟიმებისთვის სასიკვდილო ეგზისტენციალური საფრთხეა. სწორედ ამიტომ მედია ადრე თუ გვიან და უფრო ადრე ვიდრე გვიან ხოლმე ნებისმიერი დიქტატურისთვის მთავარი სამიზნე ხდება. ასეა საქართველოს შემთხვევაშიც, ასე იყო რუსეთის შემთხვევაშიც და ასეა ნებისმიერ იმ შემთხვევაში, როდესაც საქმე გვაქვს დიქტატურასთან. დღეს, როცა არადემოკრატიულ რეჟიმებს ხელთა მასობრივი საინფორმაციო განადგურების იარაღი სოციალური ქსელების სახით და იქ გენერირებული კამპანიურად გავრცელებული დეზინფორმაციის სახით, ჟურნალისტის ამოცანა კიდევ უფრო რთული ხდება. დეზინფორმაცია სოციალურ ქსელებში სიმართლეზე გაცილებით სწრაფად ვრცელდება, ის რომ გამოგონილი ამბავია და სწორედ იმ სენტიმენტების თამაშია, რომელიც ადამიანებს მის მიმართ ასე მოწყვლად მარიონეტებად გადააქცევს ხოლმე. და შემდეგ უკვე ეს ავტორიტარული რეჟიმი სწორედ ამ ემოციებით მანიპულირებს. როგორ დავამარცხოთ დიქტატურა? შეკითხვაზე სასახა პასუხი ცხადი არ არსებობს, თუმცა ცნობილმა ფილიპინელმა ჟურნალისტმა და ნობელიანტმა მარია რესამ ამ ურთულეს შეკითხვაზე პასუხის გაცემა მაინც სცადა ის ციკში, რომელიც ფათაშორის ახლა ქართულადაც გამოიცა. ჟურნალისტიკა საოცარი პროფესიაა. დილით იღუძებდა, არ იცი, რას მოგიტანს ახალი დღე. ასე დღის ბოლოს ნობელის პრემიის ლაურეატს თუ შევხვდებოდი, სულაც არ მოასწავებდა დღის დასაწყისი. საუბარიც დავიწყეთ. მარია რესა, ჟურნალისტი, ნობელის პრემიის ლაურეატი მშვიდობის დარგში. ძალიან იშვიათად თუ ვიაზრებთ იმას, რომ ერთ წამს შეუძლია შეცვალოს მთელი სამყარო. და მე ვფიქრობ, რომ თქვენთვის ეს მომენტი ახლა დგას. სად იყო საქართველო ამ მომენტუმამდე საინფორმაციო ველში? და ერთ დღესაც თქვენ შეძლით, რომ აგელაპარაკებინათ მთელი სამყარო. აღუდექით წინ კანონს, რადგან ის არასამართლიანია. როდესაც დემოკრატიის დაცვაზე ვსაუბრობთ, უნდა გვახსოვდეს, რომ დემოკრატიის დაცვა სხვა არაფერია თუ არა ღირებულებების დაცვა. ღირებულებების, რომლებიც გვაერთიანებს. ღირებულებების დაცვას მარია რესამ 38 წელზე მეტი მოანდომა. ახლა როდესაც 60 წელს გადააბიჯა და მსოფლიომ, როგორც თავისუფალი სიტყვისთვის მებრძოლი ისე გაიცნო, მსოფლიოს რომელ წერტილს არ უნდა ცხოვრობდე და აკეთებდე ჟურნალისტიკას, როგორც ის ამბობს, თავარი გამოწვევა უცვლელია. სიმართლე სჭირდება დაცვა, რადგან მეორე მხარეს დგას რეჟიმი, რომელსაც ეს სიმართლე ანგრევს. ასე აღმოჩნდება, რომ წყნარ ოკეანეში მდებარე კუნძულოვან სახელმწიფო ფილიპინებში მცხოვრები ხალხის ბრძოლა შეიძლება ეხმიანებოდეს იქედან ძალიან შორს მყოფი ქართველი ხალხის ბრძოლას. როდესაც 2005-ში ფილიპინებში დავბრუნდი და ყველაზე დიდ საინფორმაციო პორტალს ჩავუდექი სათავეში, მივხვდი, რომ ბრძოლაში შევდიოდი. დიდი დრო არ დასჭირდა იმის მიხვედრას, რომ ჩემს წინააღმდეგ მთელი სისტემა იქნებოდა მომართული. ამ ზეწოლაში სწავლობ, როგორ გაიკვლიო გზა და არ დაარღვიო სტანდარტები. ეს ჩემთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია. შემეძლო წავსულიყავი, მაგრამ როდესაც ხედავ, რომ მთავრობა ანტიკონსტიტუციურ საქმეს აკეთებს და თან მას აქვს ფული და ძალაუფლება, ჟურნალისტისთვის წასვლის დრო არ არის. სახელმწიფომ დაიწყო შეტევა მედიაზე. მათთვის ძალიან ადვილი იყო ჩაეჩუმებინა მედია. ჩვენ სხვა ინტერესი გარდა ჟურნალისტიკის კეთებისა არ გვქონია. რომ წავსულიყავი, რაც აქამდე მქონდა გაკეთებული პროფესიაში, ყველაფერი ფუჭი აღმოჩნდებოდა. მარია რესა რომ ფილიპინების შესახებ ყובה, რომ არისოდე ვინ არის, იფიქრებ, რომ ქართული მედიის ბრძოლას აღწერსო. ალბათ ამიტომაც არის, რომ მისი ნათქვამი ასე ნაცნობია ყველა იმ ჟურნალისტისთვის, ვისაც მისი წიგნი წაუკითხავს მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში. ქართულ თარგმანში წიგნს როგორ დავამარცხოთ დიქტატორი ქვია, ორიგინალისგან განსხვავებით, სადაც დამარცხების ნაცვლად სიტყვა წინ აღუდგეთ არის გამოყენებული. ალბათ ესეც ქართული ბრძოლის ხასიათს აღწერს, სადაც დიქტატურასთან გამკლავება მხოლოდ მის დამარცხებაზე გადის. ძალიან მომწონს თარგმანის ეს ვერსია. როგორ დავამარცხოთ დიქტატორი? ახლა თითქმის 40 წელი უსრულდება ჩემს ჟურნალისტურ კარიერას და ოდესღაც, როდესაც ვიწყებდი, მეგონა რომ კარიერის დასასრულისთვის მეცოდინებოდა, რომ დიქტატურა დამარცხებას უახლოვდება. თუმცა ეს ქანქარა ხვდები, რომ ახლა უფრო მეტად არის გადახრილი ავტორიტარიზმისკენ, ფაშიზმისკენ თუ არა. დღეს მანიპულაციისა და ტყუილის შექმნა გაცილებით უფრო მარტივია და ჩვენც ამ საინფორმაციო ველში იმაზე მეტად
მეტადვართ დაუცველები ვიდრე ოდესმე. დღეს სოციალურ ქსელში ტყუილი ექვსჯერ უფრო სწრაფად ვრცელდება ვიდრე სიმართლე და ავტორიტარული რეჟიმებისთვის ეს იდეალური ფორმულაა. როგორ მუშაობს დიქტატურა? მე ამას ათასი ჭრილობით სიკვდილს ვეძახი. როდესაც სახელმწიფო ჩვენს უფლებებს არ ღვევს და ეს თითქოს თითო პატარა ჭრილობა, რომელსაც ყურადღება არ უნდა მივაქციოთ. თუმცა ათას ასეთ პატარა ჭრილობას საბოლოოდ მოაქვს სიკვდილი. ჩვენს შემთხვევაში საზოგადოების სიკვდილი და დიქტატურის დამყარება. მარია რესა ამერიკელი და ფილიპინელი ჟურნალისტია. როგორც ის ამბობს, ყოველთვის უფრო მეტად ფილიპინელი. ფილიპინების დედაქალაქში დაიბადა და ოჯახთან ერთად 10 წლის ასაკში შეერთებულ შტატებში მოუწია გადასვლა საცხოვრებლად. წლების შემდეგ, როდესაც ჟურნალისტური კარიერის სათავეში იდგა, CNN-ისთვის მუშაობდა ჯერ ფილიპინებში, შემდეგ კი ჯაკარტაში. თავარი ამოცანა საგამოძიებო ჟურნალისტიკა იყო აზიაში ტერორისტული ქსელის წინააღმდეგ. თუმცა მსოფლიო პოპულარობა სწორედ ფილიპინების პრეზიდენტის როდრიგო დიუტერის რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლა მოუტანს. 11 ჯერ აღძრავენ მის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმეს. 2019 წლის 13 თებერვალს დააკავებენ კიბერტყუილის კანონის ფარგლებში ბიზნესმენ ვილფრედო კენკეზე დაწერილი სტატიის გამო. თუმცა ყოველასთვის ნათელი ხდება, რომ ბრძოლა იმ თავისუფალი სიტყვისთვის არის, რომელიც ძირს უთხრიდა პრეზიდენტ დიუტერტეს დიქტატურას. ფილიპინებში 10 ჯერ თუ 11 ჯერ სცადეს ჩემი დაკავება. ზოგჯერ ხუმრობ კიდეც ამაზე. ორი საქმე ახლაც არის აღძრული ჩემს წინააღმდეგ. უბრალოდ იმის გამო, რომ ჩემს საქმეს ვაკეთებ, ვაკეთებ ჟურნალისტიკას. ზოგჯერ იმას ვამბობ, რომ პრეზიდენტ დიუტერტეს გადადგომის შემდეგ ჩვენ გამოვედით ჯოჯოხეთიდან და ახლა განსაცმენდელში ვიმყოფებით. მაგრამ მთელი სამყარო ისევ ჯოჯოხეთისკენ მიექანება. დღეს ყველა ჩვენგანს ეს ჯოჯოხეთი ერთ მოწყობილობაში, სმარტფონში და აქშიბეში. დეზინფორმაცია არის ტაქტიკა, რომელსაც ხელისუფლება ავრცელებს საკუთარი ბოროტების დასამყარებლად. და რაც უფრო მეტი შიში, ზიზღი და ბოროტება ამ დეზინფორმაციაში, მით უფრო სწრაფად ვრცელდება ის. მაგალითად, ომი არ არის მხოლოდ უკრაინაში. ომი თითოეული ჩვენგანის ჯიბეშია, სმარტფონებში. ომი დეზინფორმაციასთან. ჩვენ ვცხოვრობთ სამყაროში, რომელიც ტერმიტებით სავსე ხის გადანაჭრებზე სიარულს გავს. ფეხს აბიჯებდა თითქოს მყარია, მაგრამ იცი რომ შიგნიდან დამპალია და ნებისმიერ დროს შეიძლება ჩატყდეს. დღეს დემოკრატია სწორედ ამ ვითარებაშია და მას ჩვენი დაცვა სჭირდება. The Nobel Peace Prize laureates step forward to receive the diploma. ორიათას 21-ში მარია რესა ნოვაე გაზეტას რედაქტორ დიმიტრი მურატოვთან ერთად ნობელის პრემიას აიღებს მშვიდობის დარგში. დაუღალავი მცდელობისთვის დაიცვას სიტყვის თავისუფლება. ნობელის კომიტეტი დააყოლებს. მედიის გარეშე შეუძლებელია ძლიერი და მყარი დემოკრატიის შენება. მოქმედ ჟურნალისტ ნობელის პრემია ბოლოს 1936 წელს გადაეცა კარლ ფონ ოსეცკი, რომელიც პრემიის ასაღებად ოსლოში მაინც ვერ ჩავიდა, რადგან ნაცისტურ საკონცენტრაციო ბანაკში იყო დატყვევებული. ისევ სიტყვის თავისუფლების დაცვის მცდელობისთვის. I stand before you. მე ვდგავარ თქვენს წინაშე და წარმოვადგენ თითოეულ ჟურნალისტს ამ სამყაროში, რომელიც იძულებულია გაწიროს საკუთარი თავი იმისთვის, რომ დაიცვას საკუთარი პოზიცია და სიმართლე. დარჩეს საკუთარი მისიისა და ღირებულებების ერთგული. მოიტანოს თქვენამდე სიმართლე და აიძულოს ხელისუფლება ანგარიშვალდებულებაზე. მე მახსოვს ჯამალ ხაშოგის მხეცური დანაწევრება. დაფნა გალიციას მკვლელობა მალტაზე. ლუზმელი რეისის სიკვდილი ვენესუელაში. რომან პროსტასევიჩის ბელარუსში. ჩემს ქვეყანაში 23 წლის მელი კამპიო 2 წელიწადზე მეტი არაც ციხეში ზის. და აი ახლა 36 საათის წინ მივიღე ამბავი, რომ ჩემი კოლეგა ჯეს მალაბანანი ჩაცხრილეს. მარია რესა საქართველოში ამბის მთხრობელთა ფესტივალის ზეგის ფარგლებში ჩამოვიდა. არ დაუმალავს, რომ საქართველოზე მანამდე ბევრი არაფერი სმენია, ვიდრე ერთ დღესაც თელმა მსოფლიომ ქართველების გასაოცარი ბრძოლის შესახებ დაწერა. ბრძოლაზე დემოკრატიის შესანარჩუნებლად და რუსული კანონის წინააღმდეგ. Thrilled to be in Georgia. ძალიან მიხარია აქ ყოფნა და ქეცვიღრი ქართველების ბრძოლის უნარიანობის წინაშე. ახლა გარდამტეხი მომენტია თქვენთვის, მაგრამ უნდა გახსოვდეთ, რომ თქვენ იბრძვით დემოკრატიისთვის და არა მხოლოდ თქვენს ქვეყანაში, არამედ მსოფლიოში. წლების წინ უკვე ვიცოდი, რომ 2024 წელი ბევრ ქვეყანაში ეგზისტენციალური მომენტი იქნებოდა, როდესაც არჩევნები გადაწყვეტდა მსოფლიოს ბედს. უნდა იბრძოლოთ ამ შესაძლებლობისთვის. საქართველოში ფილიპინ
ქორწინების მსგავსად ძალაუფლება ფულზე და შიშზე დგას. უნდა იკითხოთ, როგორი მომავალი კიდაც, მარტონი არ ხართ ამ ბრძოლაში. ჟურნალისტებმა კი უნდა ისაუბროთ. არა არიდოთ თავი პრობლემებზე ხმამაღლა საუბარს. ლევანტელი ფესტივალი იყო ძალიან გამორჩეული მისი მასშტაბით, სტუმრებით. წელს ყავდა 100-ზე მეტი სტუმარი, როგორც ქართველი ისე ადგილობრივი. თემატიკის კუთხითაც იყო ძალიან მრავალფეროვანი. ჩვენ დასაწყისში ვფიქრობდით, რომ ღირსკი ფესტივალის ჩატარება და მე მივხვდით, რომ პირიქით. ეხლა არის ის დრო, როდესაც უნდა მოვიწვიოთ ეს ამდენი საინტერესო ადამიანი მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან, გავაგონოთ ამ ადამიანებს ჩვენი ხმა და რაღაცნაირი ჩვენი აქაური პოლიტიკური კონტექსტი დავინახოთ უფრო გლობალურ ჭრილში. პირველივე წლიდან მოყოლებული ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო, ბრიტანეთის საელჩო ყოველთვის არიან ჩვენი მხარდაჭერები და მათი ალბათ ასეთი მხარდაჭერის გარეშე წარმოუდგენელიც კი იქნებოდა ამ ფესტივალის ჩატარება. მარია რესას თბილისში ვიზიტს დაამთხვა გამომსემლობა არტანუჯმა ნობელი ანტიავტორის წიგნის ქართული თარგმანის პრეზენტაციაც. როგორ დავამარცხოთ დიქტატორი? ავტორის პირველი თარგმანია ქართულ ენაზე. ნობელი ანტი ჟურნალისტის საჯარო პრეზენტაციამდე გამომსემლობა არტანუჯში მივიდა, სადაც ქართული რეალობისთვის ასე ნაცნობი ნამუშევრის ავტორი გამომსემლებს ესაუბრა. ისევ იმაზე, რა როლი აქვს ჟურნალისტიკას, ისევე როგორც მწერლობას და წიგნს დემოკრატიის დაცვაში. გაიცნო თარგმანის ავტორიც, ხატია დეკანოიძე. ეს წიგნი აღმოაჩინა შვედეთის პატარა ქალაქში, ვიზბიში. ძალიან მალე წავიკითხე და პრინციპში იმდენად ძალიან ახლოს იყო ჩვენ სიტუაციასთან, პროპაგანდის მიმართულებით, დიქტატურა როგორ ყალიბდება, ავტოკრატია როგორ ყალიბდება. ჩამოვედი საქართველოში, სხვა შორის მთავარზე წარვადგინეთ ეს წიგნი ლიტერატურულ სამკუთხედში და ზუსტად რამდენიმე წუთში ამერიკა ბატონმა კახმაკმა გამოცემლობა არტანუჯიდან და ესე მივედით იმ დასკვნამდე, რომ ეს წიგნი და გვეთარგმნა აუცილებლად საქართველოში. ჩვენთვის გამომცემლობისთვის ყოველთვის მნიშვნელოვანია იმაზე დაფიქრება, თუ რა შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ ჩვენი საზოგადოებისთვის, ჩვენი საქმიანობით და ჩვენ მიერ გამოცემული წიგნებით და ვფიქრობთ, რომ დღეს როგორც არასდროს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არსებობდეს რაც შეიძლება მეტი ლიტერატურა იმის შესახებ, თუ როგორი სახე აქვს ზოგადად დიქტატურას, როგორ შეიძლება ჩვენ მოვტყუდეთ მას შორის თანამედროვე სამყაროში, იმიტომ რომ მარია რესას წიგნში ჩვენ შევხვდებით ასეთ მონაკვეთს, სადაც ის ამბობს, რომ Facebook-მა დემოკრატია დაასამარა. სამწუხაროდ რეალობა არის ასეთი, რომ არაერთი ხელისუფლება და სამწუხაროდ ჩვენი ხელისუფლებაც ძალიან აქტიურად იყენებს სოციალურ ქსელებს დეზინფორმაციის გასავრცელებლად, პროპაგანდისთვის და ასე შემდეგ. არტანუჯის წიგნის პრეზენტაციაზე ქართველებიც სავსე დარბაზში ნობელიანტი ყვებოდა იმას, თუ როგორია ბრძოლა სიმართლისთვის ფილიპინებში. დარბაზიდან კი ისმენდა, როგორია ბრძოლა სიმართლისთვის საქართველოში. ზღვარი ათასობით კილომეტრით დაშორებულ ამ ორ ცივილიზაციას შორის თითქოს წაშლილია, რადგან დიქტატურა და მისი აღქმა ფილიპინებში იგივეა რაც საქართველოში, ისევე როგორც ადამიანი, რომლის განადგურებაც ასესურს ავტორიტარიზმს. ბოლოს მაინც ის ვიკითხეთ, როგორ უნდა დავამარცხოთ დიქტატურა აქ საქართველოში? არც ერთი ნაბიჯი უკან. ეს არის ამ წიგნის მთავარი სათქმელი. გახსოვდეთ, რომ არ ხართ მარტო და ყველაფერი თქვენს ხელშია. გააავლეთ ხაზი და იცოდეთ, რომ ერთ მხარეს გახართ თქვენ, კარგი ადამიანები, და მეორე მხარეს არის ბოროტება. დემოკრატიის დაცვა სხვა არაფერია თუ არა ღირებულებების დაცვა. და არც დემოკრატია არის სხვა რამ. ერთ წამს შეუძლია შეცვალოს სამყარო. ერთ დღეს 300,000-ზე მეტი ქართველი გამოვიდა ქუჩაში. ასე რომ სათქმელი მხოლოდ ერთი მაქვს. მადლობა, რომ იცავთ ღირებულებებს. მადლობა დემოკრატიის დაცვისთვის. 300,000 Georgians stood up in the street. So thank you for standing up for democracy. მერე დადგა დიდი რიგი, რიგი წიგნზე ნობელიანტის ხელმოწერისთვის. წიგნზე, რომლის საკითხვაც ამ ქვეყნის თითოეული მოქალაქის შესაძლოა ერთ-ერთი მთავარი ამოცანა იყოს. როგორ დავამარცხოთ დიქტატორი? ჟურნალისტიკა საოცარი პროფესიაა. არაზრუს იცი დღეს რომ იწყებ, რითი შეიძლება დასრულდეს. მთავარია დღეს რომ იწყებ, გახსოვდეს რომ ეს დღეც შანსია თქვა სიმართლე და 1000 ჭრილობით სიკვდილის უფლება არ მისცე დიქტატურას. ჩემი რიგიც დადგა, არც ერთი ნაბიჯით უკან. კოლეგას მარია რესა, თბილისი 2024 წელი. უბრალოდ 9 საათში იწყება საქართველოსა და ესპანეთის საფეხბურთო ნაკრებების დაპირისპირება ევროპის ჩემპიონატის მერვედ ფინალურ მატჩში. წარმატებას და გამარჯვებას უსურვებ ჩვენს ნაკრებს და ჩვენს ფეხბურთელებს. პოსტფაქტუმი კი ამით აქ დაგემშვიდობებათ, ასე რომ ნახვამდის.